მოგესალმებით. დღეს ვაკეთებ პამიდრის соуსი, არ ვიცი რა ქვია სახელი. მაქვს აი ესეთი პამიდორი, რომელიც ცოტა შელახული იყო, ასე ვთქვათ. დუღარე წყალი დავასხი და გავწქვენი. შეიძლება მაგის გარეშეც გააკეთოთ, თუ კარგი არის და საღი არის პამიდორი და აი ესე დავჭერი, ჩავყარი. ახლა ამას უნდა დავუმატო ხახვი, ნიორი, ბულგარული წიწაკა, წითელი თუ გაქვთ უკეთესია, მე არ მაქვს წითელი და წვანეს ჩავაჭრი, სუნელები და ასე შემდეგ პროცესს გაჩვენებთ. თანდათან და ვნახოთ რა გამოვა. პირველად ვაკეთებ, თუ მომეწონება, შემდეგ უკვე გავაკეთებ შესანახად ბანკებში. აი ასე, ნიორი, ხახვი, ბულგარული წიწაკა, ამას დავამატებ კიდევ მწარე წითელ წიწაკას. აი ასე. და მოვხარშავ. კარგად მოვხარშავ და შემდეგ დავაბლენდერებ. ეტაპობრივად გაჩვენებთ კიდევ რას გავაკეთებ. ადუღდა უკვე ჩვენი პამიდორი, აიცი. ეხლა ეს ყველაფერი კარგად მოიხარშება. ისე რომ ადვილი იყოს დაბლენდერება. ჩვენი პომიდორი და ეხლა უკვე უნდა დავაბლენდერო. ერთგვაროვან მასად ვაქციო და შემდეგ საცერში უნდა გავწურო. აი ასე, ნელა საწურში გავატარებ, რომ არ გავუვიდეს თესლი და ზოგი წიწაკის თესლი და ხახვის ნარჩენებიც რომ არ გავიდეს და იყოს სუფთა და წმინდა. და შემდეგ უკვე შევაგებთ. გამოიყურება უკვე საცერში გატარებული, საწურში უბრალოდ გატარებული ჩვენი ტომატი, მარილი, უცხო სუნელი, გემოვნებით, ცოტა შაქარი, რომ კარგად გახსნას გემოვნები. ავადუღოთ ცოტა გასქელდეს და შემდეგ უკვე გასტერილებულ ბანკებში ან ბოთლებში შეგვიძლია შევინახოთ. მეგობრებო, გამოვიდა უგემრიელესი საწებელი, რომელიც შეგიძლიათ შემდეგ ისე ცალკეც გამოიყენოთ, შეაზავოთ მწვანილით, ცოცხალი მწვანილით, ხახვით, ძალიან მოუხდება ქაბაბს განსაკუთრებით. წარმატებებს გისურვებთ, მადლობა რომ ჩემთან იყავით, მომავალ შეხვედრამდე. გამოიწერეთ ჩემი არხი.